მოგესალმებით, ესე იგი დღეს თილიდან ბაღში ვართ. ეს ბატონი დაჩიც აქ ბრძანდება ჩვენთან ერთად. დაჯექი მიდი შენც მან, დაჯექი მიდი. მიდიდე. ცხრიდანათამდე აქ მოყვანა ბავშვის და 10 ნახევარზე შევიყვანე ბავშვი ჯგუფში, სადღაც 11-მდე მეც ბაჩესთან ერთად ვიყავი ჯგუფში ვითამაშე. მერე რამოდენიმე ჯერ გავედი, შემოვედი და ცოტა არ იყოს მოიწყინა, რომ ხედავდა რომ გავდიოდი და შემოვდიოდი. შემოსულს რომ დამინახავდა ჯგუფში, მოკლედ თამაშობდა ისევ. მერე უკვე ნელ-ნელა იმას ვქენი, რომ ბავშვებთან თამაში დაეწყო და გამოვედი და კარებიც ჩაკეტეს უკვე. ვეღარ შევდივარ და როგორც მასწავლებელს კითხეთ, გამოსული იყო ორჯერ. ტირისო, ნერვიულობსო, ჩემზე არიო მოკედლებულიო. მე თუ ცოტა თვალს მივეფარი, ანუ სხვა ბავშვთან მივედიო და რაღაცა დამყვებაო. და ეხლა ვუთხარი, რომ მეთქი ფანჯრიდან გამოვახედე, რომ იგრძნოს, რომ აქავარ და ესე არ დამიტყუებია, თქო დღეს ადრე წავიყვან, თქო მაინც. და გამოახედა ეხა ფანჯრიდან და უფრო აუჩუყდა გული და იტირა. არ ტიროდა, სხვა გარემო ეგონა, რომ აქ დახვდებოდა, იმიტომ რომ ესე უხსნიდი, რომ მეთქი ესე, ესე, ესე. და ბავშვებმა ნელ-ნელა რომ დაიწყეს ტირი, უკვე მშობლები რომ მიდიოდნენ, მაჩესთან ვიყავი მაგ დროს და ბავშვების ტირილი რომ გაიგონა, ალბათ განუახლდა ეგ შარშანდელი გამოცდილება დედებს რომ ეძებდნენ. ხო, მიდი, აქ ვიქნები. და რა ვიც, ტირის ეხლაც. ეხლა არის პირველი წუთები და სადღაც 1 საათში ალბათ წავიყვან უკვე. იმიტომ რომ არ მინდა დიდი ხნით დავტოვო დღეს და ინერვიულო შეხო. უკანა მხარესაა აქ ამ ბაღს მოკლედ ამათი ფანჯარა მეორე სართულზე და ბოლო ის ჩიკოპთა ესე ვზივართ უკან. ლევანიც აქ არის, მეც დაჩიც. შემოგიერთდებით მერე კიდე სიახლეებით. დიდით მოვედით, მე დამტირალ დაჩი კიდევ შემოგიერთდით, სახში მოვედით ახლა. და ისე ძინა კიდე გაიგვიძა, როგორც ყოველთვის დედაც როცა ვერ ხედავს თავის გვერდით, რა იგვიძება? ის ფორმე. წეღან მოვედით მოკლედ, ამას ჩაეძინა, როგორც კი მოვედით. მერე მე გავედი მაღაზიაში, რაღაცეები მქონდა საყიდელი, გადავწყვიტე ვინაიდან. დღეს ესეთი გასულები ვართ მოკლედ დილიდან ამბაღის ამბებზე. უნდა გავაკეთო ეხლა შაურმები. ხოდა ვიყავი მოკლედ მაღაზიაში გასული და გაჩვენებთ ეხლა მოკლედ რა ვიყიდე მაღაზიაში. ვიყიდე თანთანი და წინაზე რომ გავაკეთე ვიდეო რომ გავდე ატმის ნამცხვარი ეგეთის გაკეთება მინდა ძალიან და აუცილებლად უნდა გავაკეთო დღეს და მაგისთვის ვიყიდე რძე რომელიც ძალიან მომწონს არის მონასტრის რძე და რატომ კაც ძალიან გამსხავსებს სოფლის რძეს ნატურალურს ეს ღირსა მოკლედ 3.61 ვიყიდე შაურმისთვის ლავაში უნივერს 3 რომელიც ღირს ლარიტას 60 ვიყიდე ორნაბიჩი იყო ფასდაკლება ქათმის ფილეზე 1 კილო ქათმის ფილე ღირდა 11.59 ვიყიდე მოკლედ ესე შაქარი აღარი კოდარჩენილი და ვიყიდე რომელშიც გადავიხადე 3.60 ვიყიდე ესეთი კეტჩუპი შაურმისთვის მაიონეზი წინაზე ვიყიდე და ფონდა სახში ვიყიდე ესეთი წიწაკა რომელიც 5.40 თუ 5.60 ლირდა შაურმისთვის ესეც ვიყიდე შაურმისთვის
და ისე მჭერდებოდა კიდე ქინძი და ამაში მივეცი მე მგონი სადაც ფოთოლი ღირდა ძვირი და შვიდი ლარი და რაღაცა მივეცი ამ ყვანილში ეს პარკები აქეთე და მე მივანაკოთი ყიდე ხახვი ლარი და 10 კადარი ხალდე ამაში და მის ნათხვისთვის ვიყიდე ატამი რომელშიც გადავიხადე 3.50 აი ესე ეხლა უნდა გავაკეთო მოკლედ შაურმები და ეხლა ვი თუ მოხერხე და მივაბი მის გაკეთება ჰაკმის ნამცხვრის ადგილს ნამცხვრის გაკეთებაც მინდა ვინაიდან ხოლოს ერთიდან გასულები უნდა ვიყოს და რაღაცა და ეს მინდა რომ ნოყიერა და ნოყიერი ყავის დალევა რომ გამომივიდეს მოკლედ ძალიან მომეწონა წინაზე გაკეთებული ატმის კარამელიზირებული ნამცხვარი და უნდა გავაკეთო აუცილებლად ну там все ингредиенты макс сахарი კვერცხი არის караქი არის ფქვილი არის ვანილი არის გამახვერებელი მაქს სახში მჭირდებოდა ატამი და შაქარი და ესეც შევიძინე ლო დიდუცი ლო რა ჩაგინდა მითხარი წავიდეთ იქით ლეგინზე წადი მამასთან და ბაჩის თანახი მანქანა აწყვეს მიდი დედა მიხედავს ახლა და ნანანანას გააკეთებს. კარგი? მეც წამოვიდე. კარგი, დავაპაუზოთ და წავი. და. მოვედი კი არა. დაპაუზებული მქონდა მოკლედ ვიდეო და შემარდამაცა და წეღან არა ვიყიდე რაღაცებს რომ გათვალიერებინებდით. არც ჩამილაგებია ჯერ და არა მიმილაგ მომილაგებია ეს ჩემი ნაკიდობები, როგორც ხალბატონი ნანა იტყოდა ხოლმე. ეხლა უნდა შევდგე შაურმის გამზადებას. დაჩის ვაჭამე და მოვიდა ხასიათზე. უნდა შევდგე შაურმის მომზადებას. თან უნდა შევეპარო იმ ნამცხვრის გაკეთებასაც და იქნებ გავაკეთო მოკლედ ისიც. დღეს თუ არა. ხოლმე ის გავაკეთებ, არ ვიცი. დღეს მინდა რომ გავაკეთო ყოველ შემთხვევაში. დაღლილი ვარ, დაქანცული ვარ. აზრების მეფანტება იქით და მაგ ცალი თვალი ცალი ყური მოკლედ ბავშვებისკენ და მოკლედ კიდე ისე თქვა მინდოდა გილოცავთ ყველას სასწავლო წლის დაწყებას წარმატებული წელი ყოფილიყოს ყველა პატარასთვის ბედნიერი წელი ქონოდეთ კიდე მინდა რომ გისურვოთ შვიდობა ჯანმრთელობა და დანარჩენი ყველაფერი ანუ კარგად იქნება. გამოიწერეთ ჩვენი არხი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და კომენტარება და ლაიქება. ზარის ხილაკის გააქტიურება, რადგან არ გამოგხდეთ ჩვენი ახალი ვიდეოები ყოველდღიურად. ეხლა კი მართლა უნდა წავიდე და გავიქცე, იმიტომ რომ შაურმის მომზადებამდე რაღაც საქმეებიც მაქვს და მე რო შევდგები შაურმის მომზადებას, ნუ მაგასაც ჩავწერ აუცილებლად. რაც თავარია, ჩემი დიდი თხოვნა არის, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არქის გამოწერა, გთხოვთ, რითიც ძალიან გვეხმარებით, მოკლედ мотиваციას მაძლევთ, სტიმულს მაძლევთ და მაძლევთ იმის ძალას, რომ გავაგრძელო ამ ვიდეოების გადაღება. თვითონ თქვენთან სიყვარულისთვის, თბილი სიტყვებისთვის არ დავიღლები და კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას და როგორც ხოლმე ერთმა 1000 მაგად დაგიბრუნოთ თქვენი კეთილი და თბილი სიტყვები უკან, ალბათ გვენიც.